რა არის თავისუფლება? თავისუფლებას თითოეული ინდივიდისთვის თავისებური დატვირთვა გააჩნია. როდესაც ღმერთმა ადამიანის შექმნა, მას თავისუფალი ნება მიანიჭა. შესაბამისად, ყველა ადამიანს ბუნებაში უზის თავისუფლებისადმი ლტოლვა. თუმცა მიუხედავად ამისა, ზოგი ადამიანი ვერ უმკლავდება წუთისოფლის მძიმე წნეხს და სულიერად ითრგუნება. ხდება მონა. თავისთავად, დამონებული ადამიანი მიეკუთვნება ბრბოს, რომელიც შემდგომ სხვა ადამიანებსაც უზღუდავს პირად არჩევანს. თითოეული პიროვნება განსხვავებული კუთხით ხედავს თავისუფლებას. ზოგისთვის ხატვა, ცეკვა, ქველმოქმედება, მოგზაურობა და ზოგისთვისაც კი სამწუხაროდ სიცოცხლის უფლებაა თავისუფლება. გოდერძი ჩოხელმა თავის მოთხრობა თევზის წერილებში ნათლად ასახა ადამიანური ყოფის სიმძიმე და შეზღუდული ცხოვრების მაგალითი. მოთხრობაში მთავარ პერსონაჟს, გამიხარდაის, უწევს ყოველდღიურად უმძიმესი შრომა, რათა იშოვოს საარსებო მინიმუმი. მას დიდი ზეწოლა აქვს მთავრობისაგან, რომელიც არასამართლიანი მიზეზების გამო იმ მინიმუმსაც უმცირებს და ფაქტობრივად შეუძლებელს ხდის მისი ოჯახის არსებობას. იმ ეპოქაში სიცოცხლის შენარჩუნება მონობის ტოლფასი იყო. ჩემი აზრით, თავისუფლება ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორია ადამიანის ცხოვრებაში. მის გარეშე ყველა ადამიანური გრძნობა, მათ შორის სიყვარულიც, ითრგუნება. ამ გრძნობის გარეშე ადამიანის ცხოვრებას მნიშვნელობა ერთმევა, საკუთარ თავს კარგავს და ადამიანი მხოლოდ ფიზიკურად რჩება. გამიხარდაიმ, როცა გააცნობიერა, რომ ოჯახსაც ვერ არჩენდა და ვერ გამოადგებოდა მათ, დაკარგა საბოლოო მიზეზი სიცოცხლისა. ის ბრბოდ ქცეულმა საზოგადოებამ, რეჟიმმა, ფატალურ შედეგებამდე მიიყვანა. გამიხარდაიმ, სრული უიმედობა და იმედგაცრუება დაინახა იმ ხალხში, იმ გარემოში, სადაც ის არსებობდა. სწორედ ამიტომ მან ერთადერთი გამოსავალი თვითმკვლელობაში იპოვნა. მან მონურ სიცოცხლეს თავისუფლად სიკვდილი არჩია. თევზად არ გამოვდგები? მერე რა? მოვკვდები ისე, როგორც მინდა. თევზად. სიკვდილისა კი არ მეშინია, ეს ადამიანებს გეშინიათ, ჩვენ არა. რატომ არ მეშინია? იმიტომ რომ სულს არც დასაწყისი აქვს და არც დასასრული. თევზი. გამიხარდაის შეეძლო მარტივად წასულიყო ქვეყნიერებიდან, ყველაზე მძიმე წუთებში ხალხის აგდებული დამოკიდებულების მოთმენის გარეშე, თუმცა მან საკუთარ სიკვდილს მნიშვნელობა მიანიჭა. იგი არც თევზად ქცეულა და არც გაგიჟებულა. მან შეგნებული გადაწყვეტილება მიიღო და ამ ყველაფერს სიმბოლური სახე მიანიჭა, რადგან მცირე პროცენტით მაინც აეხილა ბრბოს თვალები. რომელ თავისუფლებაზე მელაპარაკები? თქვენ გინდათ თავისუფლება და ჩიტად ყოფნას იმიტომ ნატრაობთ? მერე და თუ გიყვართ, რატომ გაიმონებთ ერთმანეთს? თავისუფლება კი არა, უფრო მეტად ერთი მეორის დამონება და დამცირება გიყვართ. ბენჟამინ ფრანკლინი ამბობს, ის ვინც დათმობს თავისუფლებას დროებითი უსაფრთხოების მისაღებად, არც თავისუფლების ღირსია და არც უსაფრთხოების. ვფიქრობ არასდროს, ნებისმიერი ზეწოლის დროს არ უნდა შეგეშინდეს და არ უნდა დაივიწყო ვინ ხარ. იმ წუთიდანვე, როცა გაიფიქრებ, რომ გაჩუმებითა და სხვისი მორჩილებით მიიღო სარგებელი, იმ წამს ხდები მონა. არ უნდა დაივიწყოთ, რომ თავისუფლება ყველაფერია, ის არ იყიდება და მასზე ძვირფასი არაფერია. იცით როგორ წარმომიდგენია თავისუფალი სამყარო? ადამიანები, რომლებიც ღრუბლებში სხედან და ისე მოძრაობენ. სწორედ ეს არის მათი თავისუფალი სამყარო. ისინი შეზღუდულებიც არიან, მაგრამ არა ძლიერად, რადგან, როცა ზღვის ღრუბელში იწყებენ მოძრაობას, ის იშლება. ადამიანებო, თქვენ მარტივად გასაგები რაღაცები მოგწონთ, გაწვეთილ ფრაზებს უფრო აფასებთ. ნიკოლოზ რდქიფანიძის სიტყვა კი არასოდეს ცვდება, რადგან მარტივია, ლაკონური, არაფერი ზედმეტი და სავსე სათქმელით, ემოციით. პირველად, კითხვა რომ დაისვა, რა არის თავისუფლებაო, ლორდ რდქიფანიძის მინიატურა გამახსენდა, მონა. გზაჯვარედინი, რომელზეც ვხედავთ ორი პერსონაჟის შეხვედრას, სიმბოლურია. ჩვენ ხშირად ვდგავართ სწორედ ასეთ გზაჯვარედინებზე, სადაც იკვეთება ჩვენი სიცოცხლე სხვის სიცოცხლესთან. ასეთი შეხვედრა შანსია,
ასეთმა შეხვედრამ შეიძლება მთლიანად შეცვალოს შენი გზა, მაგრამ არჩევანს ყოველთვის თავად ვაკეთებთ. მონას ჰქონდა შანსი. შეეძლო თავისუფლებისკენ გადაედგა ნაბიჯი, მაგრამ ამას ძალა სჭირდებოდა. მწერალი მინიმალისტია და ამავდროულად მაქსიმალისტი. ერთი შეხედვით, რა მარტივია ამ მოქმედების შესრულება, რა მარტივია ჰაერის ჩასუნთქვა, მზისხივების დაჭერა, სამყაროს ხმების მოსმენა, მაგრამ არა, თავისუფლებას ნება სჭირდება, რომელიც მონას არ აქვს. მონობა დანაშაული კი არ არის, განაჩენია, რომელსაც საკუთარ თავებს გამოუტანთ ხოლმე. სწორედ ასე იქცევა მინიატურის მთავარი პერსონაჟი. ჯვარედინგ გზაზე ისმის. მე მონა ვარ. რა ვუყოთ? იბრძოლე, განთავისუფლდები. მე სუსტი ვარ. თავისუფლების სიყვარული მოგცემს მოსეს კვერთხს და დავითის შურდულს. არ მაქვს იმედი. არაფერია, ბრძოლაში იმედიც იბადება. მეშინია უარესის. მონობაზე უარესი, რაღა იქნება? სიკვდილი, შიმშილი. მონა ხარ მართლაც, ჭეშმარიტად მონა. ნაკლებად საცოდავი, ვიდრე საზიზღარი. სულს რომ აგიფორიაქებს, ღრმად რომ ჩაგაფიქრებს, ისეთი რამაა ეს წინადადება. თავისუფლდები, სიყვარული მოგცემს მოსის კვერთხს და დავითის შურდულს. თავისუფალ ადამიანს უსაზღვროდ უყვარს და თუ შეგიძლია გიყვარდეს ყველაფერი, მაშინ სუსტი არასოდეს იქნები, მაშინ ძლიერი იქნები და სწორედ ეს სიყვარული გაჩუქებს დავითის შურდულს. რამხელა მოტივაცია იმალება ამ ერთ წინადადებაში, არა? შეგიძლია იყო ყველაზე ძლიერი, თუ შეძლებ მთები გაშალო. მეორე პერსონაჟი თავად ავტორია. საუბარი პირველ პირშია და ხვდებით, როგორ ტკივა ავტორს ჯვარედინგ გზაზე გაკეთებული არჩევანი. ის უკან მხოლოდ მაშინ დაიხევს, როდესაც საკუთარ თავზე დამარცხებული მონისგან სიკვდილის, შიმშილის შიშს დაინახავს. სიკვდილის კი არა, იმ სიცოცხლის უნდა გვეშინოდეს, სიცოცხლეს რომ არაფრით გავს. ასე იმარჯვებს ხშირად სულისა და ხორცის ჭიდილში ხორცი. ასე მარცხდება სული. თავისუფლება კი არა ხორციელი, სულის მიერი თვისებაა. მინდა მქონდეს ძალა, რომელიც გზა ჯვარედინზე თავისუფლებას ამარჩევინებს. თქვენც სწორედ ამას გისურვებთ. წასწავალა ზომით ღობემწვრალაზე ონა დიდი ჩიტია, პატარა ფრთებითა და ნისკარტით. იგი ხშირად სტუმრობდა აყვავებული მთის ფერდობებს. მას წკრიალახმა და გამბედავი გული ჰქონდა. იმდენად გამბედავი, რომ ცაში აფრენს და ძახილს „ცასწავალ“. არ იშლიდა. მაგრამ როდესაც პატარა ფრთებს ძალა აღარ ეყოფოდა და ღონე გამოელეოდა, წასწავალა თავქვეშებოდა და იძახდა. ვტყვი. სწორედ ამის გამო წასწავალა დაადანაშაულეს. სასამართლო მოუწყეს და გაასამართლეს კიდეც. წასწავალამ თავისი მაინც არ დაიშალა, ფრთები გაშალა და ცაში აიჭრა. ამ განავარდებას მისი სიცოცხლე ემსხვერპლა. იგი ზედმეტად მაღლა აფრინდა. ჩემი აზრით, გოდერძი ჩოხერის ეს მოთხრობა თავისუფლებისკენ სწრაფვის მაგალითს წარმოადგენს. წასწავალა კი ჩემთვის თავისუფლების სიმბოლოა. ყველა ადამიანი დაბადებიდან თავისუფალია, თუმცა სამწუხაროდ ჩვენ ამ თავისუფლებას ხშირად ვერ ვინარჩუნებთ. ძალიან ხშირად ჩვენ ვთმობთ მას საზოგადოების აზრისა და დამოკიდებულების გამო, ვექცევით ჩარჩოებში. წასწავალას მაგალითი გვიჩვენებს, რომ არასდროს არ უნდა შევწყვიტოთ ფრენა. ყოველთვის უნდა მივიწედვეთ, რაც შეიძლება მაღლა და ყოველთვის უნდა ვცდილობდეთ დავიცვათ ჩვენი თავისუფლება და ჩვენი ღირსებები. საზოგადოების მიერ დაწესებულ წესებს არ უნდა დავუხაროთ თავი. არ აქვს მნიშვნელობა, რამდენად ძლიერი ვართ და რამდენად შეგვიძლია საზოგადოების დამარცხება. თავარი არის ის, რომ ყოველთვის ვიყოთ მამაცები. წასწავალა შეეწირა თავისუფლებისკენ სწრაფის სურვილს, თუმცა ის ჩემ თვალში მაინც გამარჯვებულია, რადგან ის დაუმორჩილებლობის სიმბოლოა ჩემთვის. ჩემი აზრით, ჩვენი ქვეყნის ისტორია ძალიან გავს წასწავალას ამბავს. როგორც საქართველოს არ დაუთმია სისხლის ფასად საკუთარი თავისუფლება, ისე არ დათმოთ წასწავალამ. მახსენდება ფრაზა: სჯობს სიცოცხლესა ნაძრახსა სიკვდილი სახელოვანი. მე ვისურვებდი ყოველთვის გქონდეს გამბედაობა, ავფრინდეთ ცაში და უშიშრად ვიზახოთ. წასწავალ. ბედნიერების საიდუმლო თავისუფლებაა. ადამიანი თავად განაგებს თავს, რადგან სწორედ მას ეკუთვნის საკუთარი სხეული და სული. გალაქტიონი იმ ეპოქაში ცხოვრობდა, ქვეყანა რუსულ მარწუხებში რომ იყო მოქცეული. ხო და რა გასაკვირია, ასე დახრჩობამდე რომ წყუროდა თავისუფლება. დროშები ჩქარა,
ამ შეძახილით სურდა პოეტს გამოეღვიძებინა მონობაში მყოფიერი. შემართული დროშა ხომ გამარჯვების სიმბოლოა. ხალხისთვის დაღუპული რაინდები თავისუფლების ძიებას არიან შეწირულნი. მათ გზაზე დგომას გთხოვს თითქოს პოეტი ლექსში დროშები ჩქარა. მე კი, როცა ყველაზე მეტად მსურს, ველზე გაჭრა, ჯაჭვების აწყვეტა, უნებურად მოდის გონებაში. თავისუფლება სულს ისე მოსწყურდა, ვით დაჭრილ ირმების გუნდს წყარო ანკარა. 1993 წელს რამდენიმე ქართველმა ახალგაზრდამ საბჭოთა საქართველოდან თვითმფრინავის გატაცება და ამის ამერიკაში მოხვედრა სცადა. უშედეგო მცდელობა დიდი მსხვერპლის მოჰყვა. გამტაცებლები ტერორიზმის ბრალდებით დააკავეს და დახვრეტა მიუსაჯეს, გარდა ერთისა, რომელიც ფეხმძიმედ იყო. სწორედ მათ ამბავს გვიამბობს დათო ტურაშვილი წიგნში ჯისების თაობა. წიგნი მოგვითხრობს ახალგაზრდებზე, რომლებიც საბჭოთა კავშირში ჩარჩოები გაარღვიეს. ნაწარმოებში ისინი თვითმფრინავს იტაცებენ, რაც ჩემთვის სიმბოლურად ფრენის, თავისუფლების ნიშანია. დღემდე საკამათოა ის ფაქტი, იყვნენ თუ არა ისინი ტერორისტები, თუ უბრალოდ ახალგაზრდების ჯგუფი, რომლებიც რეალობას ხედავდნენ და თავისუფლად ცხოვრებაზე ოცნებობდნენ. მაშინ როცა რეჟიმი ზღუდავდა სიტყვას, აზრს, ყოველ ნაბიჯს აკონტროლებდა, წიგნის მუსიკის არჩევას, შესაძლებლობასაც კრძალავდა. ჩემი აზრით ისინი გმირები იყვნენ, გმირები, რომლებიც დიდ ვეშაპს შეებრძოლნენ. გმირები, რომლებიც იცოდნენ, რაზე მიდიოდნენ, მაგრამ თავისუფლებისთვის სიცოცხლის დათმობა შეეძლოთ. მათ თავისუფლება მოიპოვეს. დიახ, ისინი გაფრინდნენ, მაგრამ არა თვითმფრინავით. მათ ფრთები გამოისხეს და შორს გაფრინდნენ, სასტიკი რეალობიდან. წაიკითხეთ დათო ტურაშვილის ნაწარმოები ჯინსების თაობა, რათა იცხოვროთ თავისუფლებმა, იყოთ ამაყები, დიდსა და ძლიერს თავი არ დაუხაროთ და გაიგოთ ცხოვრების ფასს. ადამიანებს სურთ იყვნენ თავისუფლები, მაგრამ არ იციან რა არის თავისუფლება. ჩემი აზრით თავისუფლება დამოუკიდებელ არჩევანში, აზროვნებაში, ფიქრში, საკუთარი თავის მართვაში, მაღარი ღირებულებების ქონაში და საკუთარი თავის ძიებაში. როდესაც ამ მიზნებს ისახავ და ახორციელებ, შენ აღარ ხარ მონა და ბრბოს ნაწილი, შენ ხდები თავისუფალი, შეძლები ფრინო, თავარია არ შეგაშინდეს. მორის ბოცხიშვილი თავის ლექსში ნადირობა ზუსტად აღწერს თავისუფლების მოპოვებისკენ გადადგმულ ნაბიჯებს. მთავარი პერსონაჟი მწყერია, რომელსაც მონადირეები ჩაუსაფრდებიან, მაგრამ მაინც ცდილობს გაფრინდეს. ლექსში იმალება ის ცხოვრებისეული სიბრძნე, რაც ყველა ადამიანს უნდა ჰქონდეს საუკუნოსაგლად, სანამდე არა ფრინდება, არავინ ერჩის მწყერს. ამ სიტყვებით ავტორი ზუსტად ხსნის თავისუფლებისკენ ბრძოლის პროცესს. ასია, სანამ არ გამოყოფი ბრბოს, სანამ არ აფრინდები და არ გაშლი ფრთებს, თავისუფლებისკენ მანამდე არავინ გერჩის. შემდეგ კი ცდილობენ დაგიმონონ, როგორც მონადირე ცდილობს, მოკლას მწყერი, მაგრამ თავარი არ შეგვაშინდეს და ისევ გავაგრძელოთ ფრენა. როგორც ამ მწყერმა, მე მაინც უნდა ავფრინდე, ავფრინდები და ფრი. ეს ის ლექსია სულში მომაღწევს და რომ დაგაფიქრებს, ვფიქრობ ყველა ადამიანს უნდა ჰქონდეს წაკითხული და სამუდამოდ დამახსოვრებული, რადგან მაინც უნდა ავფრინდეთ, ავფრინდებით და ფრი.